პირველად საქართველოში კომპიუტერული ცოდნის გამავრცელებელი საზოგადოების პროექტის ფარგლებში კომპიუტერული ტექნიკით აღჭურვილი ბიზნეს ცენტრი გაიხსნა. ეს ცენტრი ყვარლის რაიონის სოფელ ჭუტაანში მდებარეობს. კომპიუტერის და ინტერნეტის შესწავლას აქ ყველა მოქალაქე შეძლებს. სწავლება უფასო იქნება. კომპიუტერულ ცენტრში ლიბერთი ბანკის და მაქტიკომის ოფისებიც ფუნქციონირებს. ყველაზე მეტად ბავშვებს უხარიათ, ეს არის ის ახალი თაობა, ვისთვისაც პირველ რიგში უპირველეს სკოლისა ეს ყველაფერი კეთდება. ხვალიდან უკვე ნელ-ნელა ცენტრები გაიხსნება სამეგრელოში და კახეთში და თვით ბოლომდე ჩვენ მოვიცავთ მთლიანად საქართველოს. თუ სასყიდლოდ ეგრევათ მოსახლეობა საშუალება რო ეზიარონ იგივე კომპიუტერულ ცოდნას და გარდა ამისა ლიბერთი ბანკი პირველი იყო, ვინც ჩაერთო ამ პროექტში, ერთ-ერთი პირველი პარტნიორები ვართ ამ პროექტის. და საშუალებას აძლევთ მოსახლეობას, რომ აბსოლუტურად უსასყიდლოდ ეზიაროთ და საბანკო მომსახურებები და ყველანაირი საბანკო მომსახურება შეუძლიათ მიიღონ ადგილზე. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია საქართველოსთვის. მაქსიმუმ მუშაობს მთავრობასთან ერთად ახლა და მე კომო ყოფილია ბევრი ჰაფი მოდიან და მე ვფიქრობ ეს პროექტი იქნება ძალიან კარგად მომავალში.